ჰავა დაგვიანონ სე რაზეა თემა და ვინ არის სტუმარი? დილამშვიდობის, როგორ წანდები? კარგად, მადლობა. თქვენი ყავით ახალგაზრდა. თქვენც კარგად იყავით, თქვენც კარგად. აბა გისმენთ. ხემდელი რუბრიკის თემა. აი, ხშირად გქონია ალბათ ყველას დარწმუნებული ვარ, რომ გვინდა რაღაცის დაწყება. არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება ვარჯიში, დიეტა, რაღაცის შესწავლა, კერვა, სახლის დალაგება. კი ბატონო. და ყველაფერს დებთ ხოლმე, რომ აი მე რე ვიცი. ორშაბათიდან მიზეს, ორშაბათიდან. ორშაბათიდან. და ორშაბათი იყოს კაი. ხო და ისულ მინდა, რომ ამოვხსნა, რატო ვდებთ, რაღაც мотиваცია გვაკლია, გვეზარება, როგორ ავიმაღლოთ мотиваცია. მოდით აი ამ თემის ირგვლივის საუბროთ დღეს მოვიწვიე სტუმრად კოუჩი ირაკლი დალაქიშვილი და აი მოდით გამარჯობა დილამშვიდობის შემოგწამეთ. და ძალიან მაინტერესებს მე პირადად. რას ნიშნავს? აბა ნახოთ, ახლა ხვალიდან თუ დავიწყეთ ვარჯიშს. ანუ ჯერ კითხოთ მე რა გადადეთ ბოლოს. ძალიან ბევრი რა. გადადების ოსტატი ვარ. ანუ თქვენ შეგიძლიათ. ძალიან კარგად შემიძლია და კარგად გამომდის ეს ამბავი და გითხრათ და ეს ჩაულებრივი ადამიანი ამბავია. და რა მაინტერესებს? აი რატო ვერ ვაკეთებთ იმას რაც გვინდა, რა გვიშლის ხელს? ძალიან საინტერესო შეკითხვა. კი, კი, ზუსტად ეს ამით უნდა დავიწყოთ მაყურებელი და დავამშვიდოთ რომ არაფერი სასწაული ამაში არ არის. ეს ჩვეულებრივი ადამიანური მომენტია, რომ რაღაცა გვინდა, ყველას გვქონია სიტუაცია, რომ ღამე დავწვევით და რაღაცა ხვალიდან მართლა ვარჯიშს დავიწყებ, რაღაცას გავაკეთე, მაგრამ რო ვიღვიძებ რეალურ ცხოვრებაში უბრუნდები და ისე ვის ირაკლი ვარ, ისე ვის ბაკო ვარ და მივდივარ იმ საქმეს, რასაც მანამდე ვაკეთებ, ის სურვილი მოდი ხალ გავაკეთე. ხო, რაღაცა აღარ არის ის мотиваცია. ხო, ხა რაშია საქმე, აგერ ექიმი ყავს, მაგრამ ზარბეც ექიმი ვარ და ჩემთვის ეს ფიზიოლოგია საუბარი ცოტა ადვილია ხოლმე, მაგრამ ძალიან მარტივად გეტყვით თქვენს. აი ეს мотиваცია, რასაც ესე ვილტვით ჩვენ, აი სუ გინდოდეს რომ მომართული ვიყოთ, ვიარჯიშოთ და ასე შემდეგ, ჩვენზე რეალურად დამოკიდებული არ არის. ეს არის დამოკიდებული ნივთიერება დოპამინზე, რომელიც ჩვენს ორგანიზმში სამწუხაროდ ძალიან ცოტა შემთხვევებში გამოიხატება. ბოდიში რა ნივთიერება? დოპამინი უნდა ჩავწეროთ. დოპამინი, კი, ძალიან საინტერესო მოლეკულა. ბედნიერების ჰორმონსაც უწოდებენ ხოლმე. ბედნიერების ტოლვის ჰორმონია, როცა ჩვენ რაღაცა ძალიან გვინდა, მინდა, რომ როცა მშია და მივდივარ და გაგიჟობ რა შეუკეთავ ან გავამზადებ რაღაცას ვიზავ და შევჭამ. ეს არის იმის გამო, რომ დოპამინი მაკეთებინებს ამას. ანუ როგორ გამოვიმუშაოთ? როგორ გამოვიმუშაოთ? სამწუხაროდ არსებობს ორი ტიპი ეს დოპამინი, საბედნიეროდ არ ვიცი, ერთი არის ესე ძვირად გირებული დოპამინი, რომელსაც თვითონ გასაჩუქრებს ორგანიზმი, ამით როცა რაღაცა მინდა, როცა ჩემს საყვარელ ადამიანს ხედავ და მინდა რომ მას მოვიდეს. ამ დროს ენდორფინიც გამოიღო. ენდორფინიც ყოფა და მოკლედ ეს დოპამინი, დოპამინი ხო თავსა. უსწორად ხო, სუმარმ, ანუ დოპამინი უფრო ლტოლვა და ენდორფინი უკვე ბედნიერები. აა, ესე გუნდა, მარა ხო არ და ეს არის ამ ფაქტორაშია საქმე. ანუ ეს ყოველთვის მე ეს დოპამინი ვერ მექნება ბუნებრივად რა. სხვა შემთხვევაში როცა მე უბრალოდ ვიცი რომ სწორი კვება და ვარჯიში არის კარგი, ეს უბრალოდ ცოდნა და ეს დოპამინის გამოსაყოფად საკმარისია. ამ შემთხვევაში დოპამინი არ გამომეყო. ამიტომ მისმის კითხვა რა გავაკეთო? თუ არ მაქვს ეს დოპამინი, ეხლა ხელოვნურ რაღაცა გამაღიზიანებლად ხო ვერ მივიღებ და ტაბლეტს ვერ დავიღებ. ხო, ამ დოპამინიაზე რომ მიგვიდა. ხო, ამ ასე რომ ძალიან აი მე მაგალითად პირადად რაც შველის და ადამიანურ ენაზე რომ მაყურებელსაც აუხსნათ, ეს არის რომ აი ეხლა ძალიან ესეთი ცნობილი არსებობს სლოგანი, ესეთი უბრალოდ გააკეთე რა დავასახელებ ის რაც ნათელია რომელი კომპანიის არის ხო ეს აი ამ სლოგანმა უბრალოდ გააკეთე just do it აი ამ კომპანიას მოუტანა მილიარდები მხოლოდ ამ სლოგანმა იმიტომ რომ ამ სლოგანზე დაიხარჯა ძალიან დიდი რატო ეს უბრალოდ გააკეთე თქვენი საზრით რომელი სიტყვა მნიშვნელოვანი უბრალოდ თუ გააკეთე უბრალოდ გამოგიცა იმიტომ რომ ამ ეს მათ ძალიან კარგად იციან რომ მათმა მომხმარებლებმა სპორტსმენებმა ჩემპიონებმა და ასე შემდეგ რო ელოდონ ისინი მოტივაციას და დოფამინს არ მოდის ეს დოფამინი. და ამიტომ ისინი სპორტმენებს თავის მომხმარებლებს ზეუბნება და იცი რა გინაცვლა. თუ გინდა შედეგები, თუ გინდა გამარჯვება, თუ გინდა კარგი ცხოვრება, ხო?
არ დაელოდო დოპამინს, არ დაელოდო აი ამ მოტივაციას, რომელიც შეიძლება არ მოვიდეს, ეს დამკიცებულია მეცნიერო. ადექი და გააკეთე. მოიყვანე. ადექი და გააკეთე. თუმცა, ბოდიში შეგაწყვეტინათ, ეს შეიძლება რომ აი მაგალითად არ ამარტო ვარჯიშს, არამედ აი სწავლასაც ეხებოდა. აუცილებლად. აკა მივდივართ უკვე დისციპლინამდე, ცოტა მოსაწყენი სიტყვა და დისციპლინა ვახსენებ, განსაკუთრებით ჯენზი მიპროტესტებს ხოლმე მოეწარა დისციპლინა და ყურცას მენებს ვერ ვახსენებინებ დამთავობას მორებიდან და რომელ დისციპლინაზე ეს სამკეთე მსალკებიშო თუმცა ხო ხოლმე თუმცა ამის გარაშე არაფერი არ გამოგინდა ჯენზი იყოს გინდა მილენიალი და იქსი მოდის თუ რაც იქნება კიდე მომავალში ხო ეხლა ნახეთ რა შეა საქმე ეხლა სულ წამყვანებს უყვართ ხოლმე მაინც გითხარით რაღაც ტექნიკა გვასწავლეთ აი რაღაცა ეხლა არ გვაქვს ეს დოფამინი გავა ეს იყო ჩემი შემდეგი კითხვა და თქვენ უკვე პასუხობთ ძალიან მომწონს მადლობა ჩემო ესე იგი გვასწავლეთ ტექნიკა ხო აი ეს ტექნიკებზანაც ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ თუმცა მე მაინც რაღაცები მოგიტანეთ დღეს იმისათვის რომ იყოს გული და ვაყურებს გული მოგვიდა ამაზე შევთანხმდეთ რომ არ დაველოდოთ დოფამინს ერთი ეს არის და კიდე ერთი პატარა აქვე დოფამინთან დაკავშირებული ჩვენს ყოველდღიურ ქცევებს დავაკვირდეთ აი რასაც მე რა ქცევებიც მე მაქვს ხო აი დღეს ძალიან გავრცელებულია სკროლინგი მაგალითად ძალიან ხელს უგვიშლის აი ეს სუფთა დოფამინის ამბავია ვეძებ იაფ დოფამინს აი არ მინდა საქმე გავაკეთო და მოდი რა სიამონებას მივიღებ უფრო რაღაცას გავცხო ეს არის იაფი დოფამინი აი დავაკვირდეთ ჩვენი ამ დროების განმავლობაში. აი როგორ ია ჩემი რჩევები? რაში ხარჯავ დროს? თუ ჩვენი რჩევები იაფი დოფამინის გამომუშავებასთან კავშირში, ანუ მე მირჩევნია, რომ ეხა საქმის გაკეთებაში, უი, მოსაწევად გადის ჩემი თანამშრომელი, მოდ მეც გავიქცევ უცბად კაცო, ის უფრო მნიშვნელოვანი არ არის. ან შეშვენება მაქვს თუ არა, დავშდები და დავსკროლო. დავაკავშიროთ ეს იმასთან, რომ ეს არის იაფი დოფამინი და ეს ჩვენ არაფერს კარგს არ მიიღებს. ეს ხო თეორიულად ვიცით. ეს თეორიულად ვიცით, მაგრამ ეხა ნახეთ პრაქტიკაზე როგორ განახორციელოთ. ეს როგორ განახორციელოთ, იმიტომ რომ ბევრი რამე ვიცით ესე. მაგრამ მაინც გვეზარება. მაინც გვეზარება. მაინც გვეზარება. ვერვერებით თავს. ვერვერებით თავს. ეს არის მიზანზე. ეხა ნახეთ პირველი შეცდომა რა არის ხოლმე იგივე აი ვარჯიშს და სწორკვებას რო დავკავშირდეთ, იმიტომ რომ ძალიან აქტუალური თემაა, ხო? ძალიან აი როცა გადავწყვეტ რომ მე უნდა ვივარჯიშო. და ვсё, გადავწყვიტე რომ ხვალინდამდე ვივარჯიშო და აი ახლა დავიძინებ და ძალიან დეტერმინირებული ან დიეტას დავიწყებ, ან ახალ საქმეს ვისწავლი, ან რაღაცას ნებისმიერი რამე, ხო? ამის იმედაც არ უნდა ვიყო თუ აი ეს იქვე დაშვება უნდა გავაკეთო რომ აი ეს ფორმულირება რომ მე ხვალიდან ვარჯიშს ვიწებ ძალიან სუსტია და ამის იმედაც ჩვენ ვერ ეს არაფერს შედეგს არ მოგვიდა ამის გამო მეცნიერები გვეუბნებიან რომ როდესაც აი ესეთი სურვილის ფორმულირება მოხდება შენში რომ მე მინდა ვარჯიშის დაწყება დაამატე ცოტა კონკრეტიკა მაგალითად როდის სად და რა გინდა რომ გააკეთო აი ეს სამი კომპონენტი და მიზანი რატო თუ გამიზნე აი ეს უბრალოდ რაღაცა ეფემერული რაღაცა შენს ტვინში არსებული ესეთი სურვილი ცოტა ხარაჩოები შეუყენე და გამყარე. როცა ვიცით როდისად და როგორ უნდა ვივარჯიშოთ და მაინც ვერ მივიღებ. ან თქვენ ცოტა წინ ხართ, ესე იგი უფრო ჩამოყალიბებული ხართ. ძალიან კარგი, კი ბატონო. მაგალითად, ხო, ერთი ამაზე შევთანხმდეთ, რომ როცა რაღაცა გვინდა, ამას შევმატოთ მეტი კონკრეტიკა, სად რა და როდის გვინდა. მაგალითად, მინდა ვარჯიშს დაწყება. დაფიქრდი. ენის შესწავლა მინდა. მაგალითად, ენის შესწავლა, რომელი ენის შესწავლა მინდა, ვისგან მინდა ვისწავლო, რა მინდა ვისწავლო, როდის იქნება ეს გაკვეთილი, სად იქნება ეს გაკვეთილი. მოიძიე ინფორმაციები და ასე დაისახე მიზანი. რისთვის მინდა ვისწავლო? რისთვის მინდა ვისწავლო? გაქცეული მოვაბრუნო თუ წავიკითხო ორიგინალში, მაგალითად, მინდა რომ გამოიყენო. ამ ეტაპზე ძალიან დიდი კონკრეტიკა შეიძლება საჭირო არ იყოს აკავ. ამომწურავი ინფორმაციას ნუ მოიძიე, მაგრამ აი რაღაცა დეტალები შეძინე, რომ აი მაგალითად კონკრეტულ მასწავლებელთან, აი კონკრეტულად აი როდის მაგ დრო, შაბათ ქუჩაბათ პარასკევი მაგალითად რომ აქ აი ამ საათებში. შაბათ ქუჩაბათ პარასკევი არ ცალია. როცა ცალი. შაბათ კვირა. როცა მაშინ სხვა დღე იყო. შაბათ კვირა როცა ცალი. შაბათ სამშაბათი. ბოშო სამშაბათს გამოცადე. კი ბატონო. მოდი საკუთარ თავს ნავაჯობოთ. აა ხო, უბრალოდ ესეც ძალიან ზოგადია. აი ნახეთ დააკვირდით აი ამ იმას სურვილი გავამიზნოთ. იმიტომ რომ როცა ვიცი გავამიზნოთ. როცა ვიცი მე სად როდის და რას გავაკეთებ, უფრო მეტი კონკრეტიკა მაგ და აღარ მაქვს საფიქრალი მეორედი რომ გავიგუჩე და დოფამინი აღარ მაქვს, რა უნდა გავაკეთო? ეს ერთით გადანახული მეორე, ესე ძალიან კარგი, ინგლისურად უფრო კარგი აჭრეს if then გეგმას ეძახიან, ანუ თუ მაშინ თუ თუ მაშინ, ანუ ეს რა არის? ერთია რომ სურვილი გავამიზნე და მეტი კონკრეტიკა შევძინე, თუ ვთქვა 4 შაბათი 2 შაბათს არაცა ამბობს მე ამას აკეთებ. პედაგოგები არ ვარ. ვერ გავაკეთებ, მაშინაც გავაკეთებ. აი იმ დროს
როგორ გამოვიყენე? აი, ეგ ეგ დაიმ. ო, ეგ რა? მე მაგას ვიმიშნოთ ესე. მაგას უფრო კარგად ეს დავარქვი. ვაიდა? ვაიდა? აი, მაგას. აი, მაგას. მე ვფიქრობ, სულ რა იფზენს. იფზენს არის რომ ქართულად. აი, ვაიდა? ვაიდა? მოდი, რა მაგას. ვაიდა გეგმა. ან ვაიდა გეგმა გენიოდ დასახელება ციგზია დასაწერი. ანუ პლან B. პლან B. ხო, ანუ მაგრამ ვაიდა გეგმა უკვე წორს დაგა. ვაიდა გეგმა მაგრამ ვაიდა გეგმა ადამიანს აცხადა. ვაიდა ალტერნატივა რას ვაკეთებ? ვაიდა გაწვიდა და ვერ წავედი დასა ან ვაიდა რაღაცა მხელი შემიშალა და ვერ წავედი ამ უცხოენი შესაძლოა სადაც უნდა ორშაბათს. ორშაბათს. და მიხარია. ხო. ხო და რაღაც გამიხარდა რაღაცა. მაგრამ ან არ გიხარია, გიხარია ამას არ არის მნიშვნელობა. ნუ ვერ წახვედი. ვაიდა რას ვაკეთებ? დავრეკავდა მეორე დღეს აუც თავისუფალ დროემდე გამიშნა. ანუ მარტივად რა. ამით შენ მომზადებული ხდები იმ დოფამინის დეფიციტს, რომელიც აუცილებლად ეს ყველაფერში ესე უნდა მოვიქცეთ, აი. იმაში რაც მინდა რომ ასრულდეს, კი, რაც ეხლა ნახეთ კიდე რა არის საქმე, თუ ამ ვაიდა გეგმასთან არ გვაქვს, აი მეტად ნათელია, მე კიდე ერთ მომენტს გეტყვით, რომელიც არის ძალიან აი კოუჩინგში მაგალითად აქტიურად ვიყენებთ, აი ამ ამბავს, ისე ადამიანის ორგანიზმის თავისებურებიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ესეთი ძალიან მაგარი შეიარაღება კრატვინი გვაქვს, რომელიც ერთის მხრივ ძალიან ძალიან მაგარი და მე აი მეტყვი ამაზე მაგლესე აღარ შექმნილა ჯერჯერობით. და შეუსწავლელი. მეორე მხრივ მე ვამბობ, რომ ცოტა შტერი ორგანოა, იმიტომ რომ ჩვენ ველოდება. აი მართლა ჩვენ ველოდება. ჩვენ რასაც ვეტყვით, იმას აკეთებს. რეალურად მართლა ასე. კი, ჩვენ ველოდება. ერთადერთი ორგანო, გული ჩვენ არ დაგველოდება უთარდამ. თვითონ იცის ავტონომიური რიტმი, როდის შეიკმო, როდის ჩემი ტნინი მე. ისე დროს დაიწყება ტახიკარდია რო არა. აუცილებლად, აი ესე როგორც ახლა მაგალითად მე ტელეფონი მიდევს ძალიან კარგი iPhone-ი GPS-ში, მაგრამ გამორთული მაქვს, ხო? სანამ არ ჩავთავ ინსტრუქციას არ მივცემ, ის ხო უძლური არ არის, მაქსიმალური არ არის ფუნქციო. ჩვენი ტვინი წელოდება ჩვენს ინსტრუქციებს. აი ზუსტად ასე. როგორ ინსტრუქციასაც მივცემთ ტვინს, ისეთი იქნება ჩვენი ცხოვრება. ისეთი იქნება ჩვენი ბიზნესი, ისეთი იქნება ჩვენი ყველაფერი. ჩემს iPhone-ს კაპიკი ფასი აქვს, თუ მე მას სწორად არ გამოვიყენებ, არ ჩავთავ ინსტრუქციას. არი უბრალოდ არის. ჩვენი ტვინიც უბრალოდ არის. ეხლა რა კავშირი აქვს ამას ჩვენს? აბა რა კავშირი აქვს ეს მითონ? ხო, აი ეს ჩვენს ტვინს აქვს ძალიან მაგარი უნარი ვიზუალიზაციის. ერთადერთი ცოცხალი არსებები ვართ ჩვენ ამ დედამიწაზე, რომელსაც ვიზუალიზაციის, ანუ რაღაცის წარმოდგენა, ხა დახუჭე თვალი და წარმოიდგინე ხვალ როგორ იქნება სამსახურში თაკო რა გეცმება, როგორ ისაუბრებ, ხო შეგიძლია? აი მე ხა დახუჭე თვალი სამშაბათს ეთერში რომ მოვდივარ. მე წარმოვიდგინე სამშაბათს თურქეთს რომ მოუგებთ. აუ ფუ ფუ ფუ. შეგვიშაკარი. ხო, აი ეს ახლა ვიზუალიზაცია, ყვილა არაფერი არ ხდება, ხო? ყვილა არაფერი არ გებოძება ჩვენზე. ხო, შესაბამისად, აი ეს ვიზუალიზაცია, თუნდაც რაღაცა დანიშნულება აქვს. ეს დანიშნულება არის ის, რომ შენ პრაქტიკაში და გამოცდილებაში შეგიყვანოს. მე საერთოდ არ ვიცი, რომ შევასრულებ ამ მიზანს და მაგალითად ვისწავლე ამ უცხოენას, როგორ შეიძლება ჩემი ცხოვრება. ხო, არ ვიცი, მაგრამ შემიძლია წარმოვიდგინო, რომ მაგალითად რომელი უცხოენა კიდე რომ შეიძლება. პორტუგალიური. პორტა ეპიცოდი რო იტყოდი, კიდევ გარკვეულად. მაგალითად შენ შეგიძლია რომ წარმოიდგინო რომ პორტუგალიურად რო საუბრო, ხო? რასაკეთებ, სადახარ? როგორ შეიძლება შენ ცხოვრება? რაში გამოგატონ კონკრეტულად? სად საუბრო პორტუგალიურად? ხო. ვისე კონტაქტები პორტუგალიურად? რა რეაქციები აქვს ხალხს შენს პორტუგალიურზე? როგორ შეიცვალა შენი განწყობა? და ბოლოს ყველაზე მთავარ, ვინ გახდი შენ, როცა პორტუგალიური გახდი? აი ამ ენის ცოდი, როცა ამ მიზანს მიაღწი, თან იგივე რამის დიეტით თუ აღარ მინდა პორტუგალიური. ნებისმიერ მიზანს. აა, რატო იცხებ დიეტას? რაღაც მიზანი, როგორ უკეთესად გამოიყურებოდი თქვა? და ვინ ხდები უკეთესად რომ გამოიყურება? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იდენტობაზე უნდა გახვიდე. როცა შენ ამ მიზანს აი ვინ არის თაკო, რომელმაც მიაღწია იმ მიზანს? როგორ იცვლები, ხო? აი ძალიან მნიშვნელოვანი. ნახე, აი მაგალითად ერთი მიზანია ამ მომეცნების მერე მიზანი. ნუ კარგი, 1 კილოგრამი დაიჭერე. მაგალითად მიზნად აიღერო და გახდე. ხო, გახდე, ხო? მაგალითად არ ჭირდება რომ გახდე. არა, არა, ნუ ხა მაგალითად მოვიყვანე, რომ ყველაზე აქტუალურია, ხო, ჩვენ ფიზიკური ვარჯიში, დიეტა, თუმცა იქ ცოდნა და განათლების მიღება და კვალიფიკაციის ამახლება. იყოს ვარჯიში, მაგალითად არა, პრობლემა მართლა ძალიან აქტუალურია, პოპულარულია, ბევრსაც უხებს ეს ვარჯიში და ყველა სეზარება. მათ შორის პორტუგალიაზე გეთახმები. მაგ აი აუცილებლად ძალიან გამოგვადგება ეს ვიზუალიზაციის უნარი. როცა მე ვივარჯიშებ და მივაღწევი იმ ფსხეულის ფორმებს, რომელიც მე მინდა რომ კონდეს, ხო? კი ბატონო. იმ ტანსაცმელს ჩავიცმევ, რომელიც მინდა რომ კონდეს და ვერ ვიცმევ ახლა. დახუჭე თვალი და წარმოიდგინე, რომ გაცვია ის ტანსამოსი, რომელიც გაქვს.
გამოიყურები ისე როგორც გინდა რომ გამოიყურები. რა ხდება? ოთარის წავლე პორტუგალია. რას გრძნობ? რას განიცდი? როგორ შეიცვალა შენს გარშემო? ეხა ეს რა საკეთებს? ეს ვისაც ფანტაზიის უნარი არ აქვს. ხო, ძალიან მაგარი შეკითხვა. ძალიან მაგარი შეკითხვა. რა დაგვანარცხე დედამიწაზე? არა, არა, ასე გაუფრინაოდით და ჩამოგვანარცხე ძიეს. აი, წავალა, ბა. ფანტაზიის უნარი მუშაობა გიზნე. გისმენთ რა. კი, კი, ძალიან დიდი მადლობა აქვს შეკითხვისთვის. ყველას აქვს ფანტაზიის უნარი. ყველა? აბსოლუტურად ყველას. ადამიანად მოვლენილ არსებას აქვს აუცილებლად ფანტაზიის უნარი. უბრალოდ ზოგს უნდა და ზოგს არ უნდა. ზოგს აი ხა მე რასაც საუბრობ, აი ეს მე ჩნია რაღაცა მოიცავს კარგია ზოგი ვიზუალიზაცია აი აქვს რა აი პრობლემა მაგრამ მე მასთან ვარქოთ ნეტა ერთი შენ მოგცლია ეხა რაღაცა მაგრამ ანუ ნახეთ დღის განმავლობაში უნდა დაუთმო საკუთარ თავს დრო აი მაშინ როდესაც თუნდაც რომ ვიზუალიზაცია რამდენიმე წამით თვალი დახუჭა და წარმოიდგინე რამდენიმე წამით ეხა ეს რატოა კარგი იმიტომ რომ ამა ჩვენი ტვინი რეალობას და სიცრუეს ვერ აპირკვამს ლიმონი წარმოიდგინეთ ეხა ცალებაც ნერწვი გამოყოფა წამოვიდა. ლიმონი არია, არა. მე როცა წარმოვიდგენ რომ მე მივაღწია ჩემს მიზანს, მაცვია ეს ტანსაცმელი რაც მინდა, ვარ ისეთი როგორც მინდა, ჩემი ორგანიზმი იმ სიგნალებს გამოსცემს და მე იგივე განცდაში შევდივარ, როგორც შევიდოდი რეალურად. შესაბამისად, მე აი ამ გამოცდილებას განვიცდი და ყველა იმ ბიოლოგიურ ქიმიურ ნივთიერებებს განვიცდი ჩემს ორგანიზმში, რაც იქნებოდა ნამდვილ შემთხვევაში. შესაბამისად, მე უკვე ჩემთვის ეს პრაქტიკა ნაცნობია და პირველი რასაც აკეთებს ეს, მართლა მინდა თუ არა ხდები. და უნდა დაიჯერო ამ მართლა მინდა თუ არა ხდები. ანუ ხა ფანტაზია ანუ ბოლოს მივდივართ იქ, რომ გვინდა თუ არა. ანუ ეს არის მივდივართ იქ, გვინდა თუ არა. ამის ვიზუალიზაცია, ხვისი მაგალითი, აი დაუშვათ, აი სხვან დაიწყო, აი მიბაძვა და ნინო მეუნება რომ ერთი ვაიდაო, მეორე იყო ნეტა ერთი შენ და მესამე ხო გინდოდა. აი ვინც ხაიმ ისე არ იყოს. აი ეს იყოს მესამე. აი აი ხვისი მიბაძვა რამდენად დაგვეხმარება, რომ აი მაგალითი გვყავს დაუშვათ ავტორიტეტია ჩვენთვის და მათ უბანზე ხო მიბაძვა ცოტა მე მაგალითად არ ზოგადად მე ძალიან ინდივიდუალისტი ადამიანია და მიბაძვა არ ხო მაგრამ მოდა შეიძლება არა ნახე მე დელტას მიბაძვა ჩავანაცვლეთ ინსპირაცია შეიძლება წამოვიდეს ინსპირაცია რომ დაინახავ ადამიანის ამ ვიცხა იმისი არ იყოს ინსპირაცია ეგა დღეს მე გარვიც თქვენს ლაპარაკობთ მე ინსპირაციას მომა ძალიან კარგია არა მართლა იცით რა არის შეიძლება უცბად რაღაცა დაინახვან ადამიანის რაღაც დაინახვან მუსიკას მოусმინო ან რაღაცა ხეთში ხედოდა წამოგივიდეს ინსპირაცია იმისი რომ ან რატომ მოიგონა ველოსიპედი რომელიც ხას აქ მოგონებული და ზუსტად იგივე კიდე შენ და აიღებ იგივე ველოსიპედს ეს არაფერი პრობლემა ამაში არ არის უბრალოდ ეს არის დამატებითი ინსტრუმენტი ოთარ შენს კითხვას რომ გავცეთ პასუხი როცა შენ მე მაგიდა ერთი კითხვა კარგი ხარ ჩამოყალიბებული შენს მიზნებში და ზუსტად იცი რომ ეს გინდა ვიზუალიზაცია გაკეთებული იქ და შეგზნების დონეზე იცი ეს რა შეგზნება აი მაშინ შეგიძლია დაიწყო აბა ვინმე სხვა არა აქ მსგავსი გაკეთებული ცხოვრებაში შემიძლია თუ არა მიმართო რჩევით რომ მისი პრაქტიკა გავიზიარო დამატებით აუცილებლად ძალიან კარგი ინსტრუმენტია და ბოლო კითხვა მექნება სასარგებლოდ როგორ გამოვიყენოთ დრო დღის განმავლობაში ჩვენთვის აი რადგან ჩემი რუბრიკის სახელწოდება შენი დრო აი მოკრედ თუ შეიძლება ამაზე რო გითხარ სასარგებლოდ კი ბატონო აი ეს გვაგრუნებს ისევ დოფამინთან პირველი აი ეს რჩევა რაც ახლა ურწამში შემიძლიათ მოგცეთ დავაკვირდეთ ჩვენს რჩევებს ეს არის დოფამინური რჩევები თუ აი ეს კარგად გავიკეთ ხო აი რა არის ეს დოფამინური რჩევა იცი როდესაც მე მართლა აი ისეთ რაღაცებს ვაკეთებ რაც აი სტრაფსია მოვნებას მაძლევს რა მაგალითად ტკბიც ჭამ იმიტომ რომ მუშაობა არ მინდა და აი ემოციური ჭამაქვია ამას ხო აი დავაკვირდეთ ჩვენს დღეს რო რისგან შედგება არის ესეთი დოფამინური რჩევები თუ არის დისციპლინა და ვეცადოთ რომ ბალანსი ქონდეს დიდება ჩვენ თავში მოძებნოთ მოტივაცია და საკუთარი მუშაობა საკუთარი მადლობა ძალიან საინტერესო იყო დიდი მადლობა და